Hey squad, ეს დღეს დადგა, ითხოვდით და მოგეცათ. მაშასე დღეს ეს მანქანა აქ განადგურდება. ზათხართ, ვინც წინა ვიდეოები ნახეთ, გეცოდინებათ უკვე დღეს ეს რა მანქანა არის აქ. ვისაც არ გინახავთ კი გეტყვით რომ ნახოთ აუცილებლად. ნუ ეს მანქანა შევიძინეთ, შევღებეთ, გავამარიაჟეთ, მინიმუმ სპოილერი წინ დავაკარით. ასევე ვადრიფტავეთ მეულუთთან ერთად, მოუსინჯეთ რაღაც ძალები. ეხლა კი დროა ყველაზე მთავარი პირობა შევასრულოთ. რაც ნიშნავს აი ამ გორაკიდან მანქანის დაგორებას. მიშოსთან ერთად, ბევრი რო არ გავაგრძელო მეგობრებო, აუცილებლად გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და გადავიდეთ საქმეზე. I hit record it jump you can't ignore it I'm transforming now these cars and planes I'm always boarding მეგობრებო ყველაფერი კარგად მიდის მაგრამ დასაწყისში არ ვთქვი რადგან დღეს ვაპირებთ პრანკს უბრალოდ იოანე მის მანქანაში ეხა იოანეს ჩავიცვამ აი ამ ვითომ სახს დავეჯახები და ნახოთ იოანეს რეაქციები იმიტომ რომ იოანე არის ძალიან ემოციური და მე უკვე დავგორდი წავიდა გიორგი ბიჭო იოანეს ემოციები ალბათ მოგეწონათ. ახლა იოანე ჯდება რულთან, მექანიკა უნდა გატესტოს და ნახოთ რა სიზამს. წავიდა, წავიდა, წავიდა. გეჭიროს, გასე გეჭიროს. ახლა უმეურო არ დაგვიზნა საური. ახლა ისე ჩემპიონია დაარგი. კიდე უშვი. კიდე კარ, კარ, ისე კარ. იოანე მარ ვიცი დრიფტია. აი, შო, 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 შო. I'm transforming now these cars and planes I'm always boarding just out touring down in Charlotte like I play for Hornets when I'm performing never boring now you can't afford it champagne Perrier finish friends on my face looking like I'm from the deep these no გადახურდა მატორი გიორგი ბიძია მანქანაში ნუ არ არის სილოს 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 აიტანა გაიტანა ქრისტესიან გოლი მატორს დაასტუკებს სანამ ზემოთ ავიყვანს სამანქანაზე წავიდა ეგარი მიშიგი რა ხდება ბიჭო ცოცხლები ხარ აბა რატო გაჩერდით ე რა ხდება ეხა ცოტა ის ქონდა რა ზანგათელე შენ ტალახი და რუჩნოში იყო მე მგონი ჩავარდი წინახობა თან ვეღარ გავჭერე რუჩნოი ამოწეული რუჩნოი ამოწეული იყო ამოწეული იყო მე ჩავწი აი ვაიმე დიზ ნო კარდი ეი ნო ნო პაკეტ დი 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 ბრო აი კან მეიკინ ინ მაი სიტ ბრო დუ იუ ან დუ მი ბრო მეიკინ ნოიზ იუზ ა პი ბრო ვო ვო აი პრეს დი ბაი ენ ენ დი ძოს გო აი ლაიკ ვო დე მანი კლიპ ვას ნოტ ინ
ხედავთ მეგობრებო, ტალახების მერე საშინელ დღეშია მანქანა, ამიტომ გადავწყვეტეთ, ცოტა გადავავლოთ წყალი. კილო გვაქვს. 오프로드 მანქანით ავდივარ ზემოთ. ბიჭები გარეთ არიან. იოანე იქით, მიშო აქეთ და ქრისტესია მიდის ზადმით აღმართზე. ნახოთ სანამდეა. მოკლედ, ზადმით მეგობრებო, აი ამ გზაზე აქამდე მოვიდა ეს უკტავი, უკტავი. ამასობაში გვაღამდება, ამიტომ მე მგონი ჯობია ჩავაბათ ეჯიგარი და ერთხელაც შუა გზაზე გავუშვათ. და მეორე მსადვარ. ია! წავიდა. ეგ არის! უუ! აჩერდა, ბიჭო. ხო, გადაო. ბიჭო! დას! I got work in finance, God bless, no, this not by chance. Don't damn me, you know my რამდენ ჯერ მეცადეთ ამოტრიალება, ორჯერ დავაგორეთ, ყველაფერი მაქსიმალურად გამოწურეთ, მაგრამ უძლებს ეს მანქანა და რა მოვთხოვოთ. ასევე უნდა აღნიშნო აუცილებლად Myauto-ს mobile აპლიკაცია, რომლის დახმარებითაც შევძელით ამ რამდენიმე ეპიზოდის გადაღება. მადლობა მათ, ლინკი აღწერაში იქნება და შეგიძლიათ გადახვიდეთ. მეგობრებო, არ დაგავიწყეთ რომ დაასაბსკრაიბოთ ჩემი YouTube არხი, დაალაიქოთ ასევე ვიდეო და თუ ვიდეოს ლაიქები მინიმუმ 30000-ზე ავა, აუცილებლად დავიწყეთ ახალ პროექტს, რომელიც დაწუნებული ვარ უფრო მოგეწონებათ. ასე რომ გადადით აღნიშნულ ლინკებზე, დაგვაფოლოვეთ, დაგვასაბსკრაიბეთ და ელოდეთ შემდეგ ვიდეოს, წინ ძალიან კარგი ვიდეოებია. დროები!